მოგესალმები ძვირფასოთელი მაყურებლო, ჩვენ აქ ვართ, ჩვენ ვართ კარხასიაძე. Ну, რაღაცა ანალიტიკოსები ქვია და ამიტომ ფიქრობთ ხოლმე და მე ჩვენი მთელი ფიქრია ჩვენს ქვეყანას კი ქვეყნისგან მიმართული, რომელსაც ახლა არჩევნები აქვს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია. Თუ ხედავთ, რომ მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმისა, რომ აი არჩევნებამდე რა გადარჩა, არაფერი არ ხდება, ხო? არაფერი არ ხდება, ამაზე ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ, სხვადასხვაგან შემაში ვსაუბროთ, ამაზე ახლა არ გვინდა საუბარი. ეხლა ჩვენ ვილაპარაკოთ რა ხდება არა საქართველოში, არამედ ევროპაში, რომელიც ცოდვილობს, წვალობს, აქაური ოპოზიციის ჩმორობას რაღაცნაირად ფარავს ამ თავისი ურადიკალური განცხადებებიდან, ნუ სასაცილოა უკვე. რეზოლუციაზე მოგახსენებთ, რომ სამარცხვინო რეზოლუცია, ყოვლად სამარცხვინო. ის ქაღალდიც კი არ გესაც, რადგანაც არის დაბეშტილი. ტყუილებია. ჩვენთვის კარგია, რომ ევროპა ფიქრობს, რომ გარეწარი სააკაშვილი არის გადარჩენა, გამოუშვით დაუყოვნებლივ, როგორ უნდა გამოუშვა? როგორ უნდა გამოუშვა? პატიმრობა აქვს შეფარდებული რა, ვერც შეიწყალებ. Და ასე შემდეგ რა, ნუ აი იყო სააკაშვილი იყო მნიშვნელოვანი. სტალინი? ხო, სტალინი. სტალინზე რა ეწერა? რომანო, ესე იგი მართველი პარტია ხელს უწყობს სტალინის პოპულარიზაციას. საიდან გამომდინარე? დიდი ალბათობით უთხეს აკაურმა დასაბმელის რო ყავს გიჟები რო ყავს, იმათ მიაწოდა ინფორმაცია. ან გრიშაონიანის ვიდეოები ნახეს. და რა, გრიშაონიანი რა, სულ ეგეთი იყო. ერთი კაცია. არა, სულ ეგეთი იყო თან. კაი, და მესამე იყო, ეს იყო ეს რა ქვია, კანონი, ეგლებოდა პროგაგანის ძინავდა, გაუქმდეს კანონიო და ეგრეთ წოდებული რუსული კანონი, რომელიც გამჭვირვალების კანონია. მოკლედ, თავის არგანს ატრიალებენ, ისევ ის ქვეყანა გონიათ, ჩვენ რო არ მოგწონდა და სუვერენიტეტი არ ქონდა, მოდით ახლა ვილაპარაკოთ ამ ყველაფერს, დაიწყე. რეზოლუციის გარშემო რა. ხო, პირველ რიგში, რატო არის მნიშვნელოვანი ამ რეზოლუციის განხილვა? რა შავა იცი? ბევრჯერ მილაპარაკე ამას და თქვენც რა, რომ მსგავსი რაღაცები, ანუ აშიშვლებს ევროპას ისეთ როგორც არის რეალურად რა. იმიტომ რომ ევროპაში ძალიან ხალხი, რომლებიც ძალიან აბსოლუტურად არაადეკვატურები, აბსოლუტურად შეურაცხადები და ისე მოხდა, რომ იმ სტრუქტურაში, რომელმაც ახლა ეს რეზოლუცია მიიღო, ასეთი ხალხი ბევრია ჩვენ და სამწუხაროდ. და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საქართველოს ჩვენ მქონდა ილუზია, რომ იქ ევროპაში არის ამ ხოდალ ზე ადამიანების გარკვეული კასტა თან სხვა სხვა დონის, რომლებსაც დღეს და ღამეს ათენებენ იმაზე, რომ პატარა საქართველო ააყვალონ. ოსტატურად შეგვიცვლეს, რომ ეს დაგვაჯერეს, კაიგი. კი, არა, მოგონ ჩალვარ მე. არ გაჩეგვიცვლეს. უცფერად ვიცხი, ნერვები მეშლებოდა მთელი ჩემი, რავი, ახალგაზრდობის განმავლობაში, რომ აი მსგავს რაღაცას ვისმენდი რა. მაგრამ ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ამით გებულობთ უკვე რეალურად რა არის, რომ შეხედეთ რა. საქართველოს არ არის წევრი ევროკავშირის და მან გამოხატა ოდნავ განსხვავებული პოზიცია. ხო, რომ ჩაიქოლოს. და ამ პოზიციის გამო ჩვენ ისეთ წნეხში გვაქცევენ, თქვენ ხო წარმოგიდგენთ. არის ეს რეზოლუცია რაიმე წნეხის და საფრთხის შეცვლა. მე მგონი იმდენად გავიდა ყავლი ზოგადად რევოლუციებსაც და რეზოლუციებსაც. მან დარი მან უკვე მეორე თემაზე გადავდივართ. კიდე აბა კიდე თვითონ ევროპას აქვს ეს. ხო, მაგაში ეს. ანუ რა იცი რომ ანუ ფაქტია, რომ ჩვენ ახლა ვართ სიტუაციაში, რომ ნუ ჯერ მაგას არ ვაღიარებთ, მაგრამ ევროპაში არის უღმესი ეკონომიკური კრიზისი. ეგზისტენციური კრიზისი მაგრამ. ეგზისტენციური. არა მარტო ეკონომიკური. იდეოლოგიური და ასე. ხო, სამდროში ეს ყველაფერი კავშირშია ერთმანეთთან. რა თქმა უნდა. ანუ არ მოდის, ანუ ეკონომიკური დისკურსი ეცემა. ანუ ეკონომიკური კრიზისი გამდრობებული, იმიტომ რომ ეს ეგზისტენციალური კრიზისი უნდა გადავახეს. თქოთ. მე იცი რა მომწონს როგორი თამაშები? აი ძალიან ცნობილი ბიოგრაფიები დაწერა რომაელმა ავტორმა პლუტარქემ, ხო? მაკედონელისა და კეისრის პარალელური, ხო, პარალელური ბიოგრაფიები. ალბათ არსებობს ესეთი ისტორიული შრომები, რომელიც იმპერიების დაცემას ერთმანეთს ადარებს. ანუ სხვადასხვა დროს რაღაცა პროცესების თანადობაზე არის. არის ეგეთი შრომები და ან სამეცნიერო პრობლემა. არა, ბოლო დროს ძალიან ბევრი არის, ძალიან ბევრი გამო. ხო, და აი შეიძლება ის მომწონს, რომ აი ეს რეზოლუციაც არის აი იმპერიის, რომის იმპერიის არ იყოს პობლის და დანგრევის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ნიშანი. მილაპარაკოთ რეზოლუციაზე. ის რა არის? აშკარა ერთი რაღაცა გამოჩნდა, რომ ინფორმაცია საიდანაც იღებენ, მე გონია, რომ NGO-ებიდან იღებენ ინფორმაციას. არა, რა თქმა უნდა, გონია. სხვანაირად ის დასკვნები ახლა, თუ სტალინისთან დაკავშირებით, აი რა აბსოლუტოდ მოწყვეტილი. ეს არის NGO-ში მომუშავე ტიპის, შიშების, აი ბავში გამოკეტილი ტიპის ცნობიერება. ეს არ არის ის რომ რაღაცა რეალობა აღწერო. ხდები?
აქ არის ერთი ისეთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ თვითონ რეალობასთან შეხება არის ძალიან რთული, მით უმეტეს როდესაც შორს ხარ, როდესაც არ მოგწოს ის რეალობა, რომელშიც ხარ. ანუ სხვა იმას ვამბობ, როდესაც შენ ხარ ევროკავშირი, აკვირდები ქართულ რეალობას, ქართული რეალობის შეცნობის რამოდენიმე ის არსებობს, ხო? ინსტიტუცია, ერთი არის საელჩო, მე და მეორე ენჯოები. თელი რიგი ქსელი ენჯოები. ეხლა შენ ამდენი ხარი აფინანსებდი ადამიანებს, რომლებსაც უნდა საზოგადოებრივი ცხოვრება შეექმნათ. ეს ადამიანები ქმნიდნენ ქურმე იზგოები არიან. სიმულაციურ პროცესებს, რაღაცა საკითხზე მსჯელობდნენ, რომელიც საქართველოში არავის არ აინტერესებდა, ძალიან ბევრი ეს საკითხი იყო და ეს დისკურსები გადმოქონდათ იქიდან, დასავლეთიდან გადმოქონდათ უკონტექსტოდ რაღაც თორე. აი, იმპერიას რო დაუბრუნდეთ, მაპატია, რომის იმპერია. და დაიპყრო დაუშვათ ებრაელები დაიპყრონ მეორე ქვეყანა. რამდენად მე მახსოვს, არ მკაცდები, მე მგონი, რომ იქ მნიშვნელოვან რელიგიურ და სოფლად საწყისებს შიგნით დაბლა ხალხის ზონაზე არ ცვლიდა ეს იმპერია, მე მგონი. არა, არ ცვლიდა. პირიქით. მას აინტერესებდა უბრალოდ ჯარის დისლოკაცია იქ, ეკონომიკა და მეტი არაფერი. იქ რას იფიქრებდნენ და აუშვათი გაგილობრივი მოსახლეობა ეგ გარეკო. ქრისტიანებსაც მაგითო დევნი და ქრისტიანების დევნის მიზეზი. ეგ რომში რომ ჩავიდნენ და იქ დაიწყეს თორე. არა, არა. აბა? იმიტომ დევნიდნენ რომ ესე იგი ჯარ ლეგიონს უნდა შეხვეპლათ მე ისა შეეწირა ღვთაებრივი იმპერატორისთვის და ქრისტიანები უარს ამბობდნენ. აა, მესმის. აა, გასაგები. პაციფისტური იყო. ეს იყო იმპერატორი. არა, პაციფისტური. იმპერატორის ღმერთობა უნდა გეტიარებინა. აა, გასაგებია. და ეს არ შეიძლება. ეს იყო ლოიალობა. რაც გინდა ეგ სწავლო. ეხლა გადავიდეთ საქართველოზე, არ გინდა. აი, მე მგონი ეგეთი რაღაცაა, რომ დაავალეს ახალი საზოგადოების შექმნა ადამიანებს, ძირეულად რომლებსაც უნდა შეეცვალონ. რომლებიც რასვლიდნენ, არიცოდნენ, ეზიზღებოდათ. ანუ შენ თუ არიცი რასვლი. რითი არის ეს გამოწვეული, რაც არ მოგწონს ეს ფისებები. ანუ როცა დიდვა პოეტმა დაწერა ფურცხის ღირსება შენ საქართველო, იმან ესე კი არ დაწერა კაცო, იაზურად მაპატიეთ რუსულისთვის და იმან ტკივილი დაწერა, ტკივილი ფაქტს ეხება. ტკივილი ქონდა და მეტი არაფერი, რა იცოდა, უყვარდა ესა და ამათ არიციან ქართველები და როგორ შეცვალონ, რა გააკეთონ და ესეც რა თქმა უნდა არიციან. არ ნახეთ, ისტორია არ არის ერთ ადგილზე, ხო? ის საზოგადოება, რომელიც მაგალითად 90-იან წლებში იყო და სან შემოვიდოდის შენ ლაპარაკობდი, რო რაღაც 90-იანებში იყავი ლიბერალი, ხო? კი, მე ვიყავი ლიბერალი 90-იანებში. ვაფშე სხვა არის იქაური ლიბერალობა. იყო ის იყო ჩაკეტილი საზოგადოების ელემენტები ძალიან დიდი იყო და იყო იქ რაღაც მაშინ აი გმირობა იყო ლიბერალობა. პრობლემები იყო. ის პრობლემები იყო, რომელიც დღეს არ არის საერთოდ, ხო? ანუ იქ რაღაც განსხვავებულად ჩაცმულობის პრობლემაც შეიძლება ყოფილიყო და სხვა რაღაცებიც ყოფილიყო, რომელიც დღეს ეს პრობლემაც აღარ არის პრობლემა. დღეს უკვე ის ფაზა გავიარა ჩვენ და ეხლა იმის მაგივრად რომ რაღაცა აბსოლუტურად აბსურდულ რაღაცებზე ვიმსჯელოთ, როგორიცაა სექსუალური უმცირესობა, იმიტომ რომ ეს საკითხი ძალიან მარტივად მოსაგვარებელი და მოგვარებულია ჩემი აზრით ხალხი. ძალიან მარტივად მოსაგვარებელია, რომ უფლებები და ეს უფლებები უნდა დაიცვას ყველგან, მათ შორის შობრის უფლებებიც უნდა იყოს დაცული და მისი სიცოცხლის უფლებები. და პროპაგანდა აგზავნული ვარ ეგ მათთვის არის კარგი კაცო, იმიტომ რომ დამშვიდდება ხალხი რა. და სიამდეში ეს პოლიტიკური მოძრაობები, აი ჩვენ მაისის მოძრაობები თავის დროს. ხო. რატომ მოქმედებდნენ ესე? ეს იმიტომ მოქმედებდნენ, რომ მათ არაწყობთ საზოგადოებაში. და რეზოლუციას რომ მიუბრუნდეთ, რატო უჭერენ აი ესეთი იდიოტობებით რეზოლუციები, ასეთ რეზოლუციებით? ჩვენ მარტივი პასუხი არის, რომ დებილები არიან. ჩვენ მარტივი პასუხია რა. ეგ ერთი შეიძლება იყოს. ხო, მაგრამ არ მინდა ეს მარტივი პასუხი. მოდი ისე წარმოვიდგინოთ, რომ შენ ხარ რაღაც ევრო. ბატონო, ევრო ტიპი რა. კომისარი ხარ, რომელიღაც ესე. და მინდა რომ საქართველოსგან გავაკეთო დანია. და შემოდის ხუთი არასამთავრობო ორგანიზაცია. ქართული? ქართული, შენთან და გეუბნება რომ ეს პრობლემებია გვიშველი რაღაცა, ეს პრობლემებია. რო ეკლესია ზალადობს რუსული გახდა და მე გავერკვევი ჯერ იქნებ მართლები არ არის ამათი უყურე მე მიხდები არა რატო ისი უყურე რატო ეხა გეტყვით მე ამათი ინტერესი რო არის ფულადი რო პრობლემები იყოს მე ეს ხო ვიცი და არის როგორ არის კაცო იქ თუ პრობლემები არ არის ფულს აღარ მივცემ და მორჩა რა არა დაიცადე აქ თუ სხვანაირად ხდებოდა აბა როგორ არის აქ ხდებოდა ძალიან მარტივად თელი ეს წლები ის გეუბნებოდა რომ მე აი პარლამენტში საპარლამენტო სესიებზე კომიმებზე მე ეს საკითხი განვიხილე, რასაც შენ მითხარი. მე საზოგადოებრივი აზრის ფორმირებაზე მაქვს. წლები ეს რომ გეუბნები, ხო? და მართლა ტელევიზორს ჩართავდი? და ხედავ ამ იდეას, ხო? ოპოზიციონერს. ეს ისეი მართლა განეხე ხარ. შენ რა იცი იქ ვინ როგორ ცხოვრობს, ხო? საკმე საკმე ზრუბილია და რომ ჩაი
უკეს ეს როდესაც რევოლუცია დაავალე და აი ეხლა რომ ამ რეზოლუციაზე გააკეთეს მიშა სააკაშვილს რატო უშვებენ რატო ითხოვ მიშა სააკაშვილი არის საფრთხობელა რატო უშვებენ გეუბნებიან რომ ჩვენ ამას მარტო არასამთავრობო ვერ ვახერხებთ ჩვენ მიშა რა თუნდაც რატო წერენ ამის დედავატია თვითონ ესენი იძახიან ენჯოშტიკები და სხვა პარტიები რომ მიშა ცუდიაო არ შეიძლება ეს უკვე ესო გავიგე ჩვენ ბოდიში ფარას განვეთქო გავიგე ჩვენ ყოფილი ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში იმიტომ მიცავდა სააკაშვილის ოჯახს რომ ქონდა ის აღებული რა ქვია თანხა ქონდა აღებული ესო გავიგე ესო გნობიება ხო არ არის საერთოდ მაყუდის თემა საერთოდ საერთო სტრატეგია საერთო სტრატეგია ინფორმაცია მოდის ენჯოი ორივე ერთად არის რა გეთახმები რატო არ ვნავიღო ფული იმ საქმეში რომ ეს ისაც მომიწოდებენ მოკლედ ფული არა როგორ ჩანს არა რატო არა მილიონ დოლარი ხო გადაიხადა იმ ქალმა დედამისი კი არა მხოლოდ ჯოჯოხეთს სანათებს არამედ ევროპარლამენტის დერეფნებს ეს ვიცი იქ არის ძალიან მარტივი სტრატეგია არის რაღაცა კუში რომელსაც თუ გადაიხდი შესაბამის განცხადებას გააკეთებს ჩვენ არც ის უნდა დაგვაიწყოს რომ ევროპარლამენტში მაგალითად ხშირად ანუ ის კონკრეტული ქვეყნები ისეთ პოლიტიკოსებს უშვებენ რომელიც თქო შიდა ასპარეზზე არ არიან თქო რაღაც გამორჩეული პოლიტიკური წვლის ესეც უნდა ვიცხოვრებთ აი ჩვენ მანჯგალაძე რო გავუშვათ პაატარო აი შენ უნდა იყო ჩვენი წარმომადგენელი და ასე შემდეგ ხო მე უბრალოდ ეს არის მორი ჩვენ ვამბობთ რომ ეს არის კრიზისი დასავლეთის მაგრამ როცა ამას ვამბობთ ჩვენ ვიღებთ რომ აი კარგი დასავლეთი იყო და მართლა იყო და მე შედარებით კარგი მაგრამ ეს რაც კარგი იყო იყო მოდი ვთქვათ მცირეხნიანი პერიოდი სადაც მართლა სოციალური კეთილდღეობა იყო რადგან საბჭოთა კავშირი ყავდა საპრიწოეთ იყო არა არა მე მგონი ეს საძაგლობა დაიწყო 2010 წლის მერე არა ეგ კი მაგას არა არა 2000 წლის მერე აი მაგრა რა გეუნებთ ხალხო ზუსტად 19-ა გააკეთა ხო ეგეც არის მაგრამ მე ისე თქვა მინდა რომ ნახეთ ანუ დასავლეთს აქვს კოლონიალიზმის უსაშინესი ის დასავლეთმა დაიწყო ორი ომი არის კრიზისი და ის ძველი დემონები აი ეს ეთიოპიის სახელმწიფოს მოხდეს ხოლმე რაც იყო ეს დემონები ამოდიან გავხსენოთ ხა ეგ ბელგიაში რა რეები აქვს ნაკეთები და ასე შემდეგ იგივე მიდგომა უბრალოდ დღეს არის ბელგიის მეფეს მე ლეოპოლდ მეორემ რომელმაც კონგოს ნახევარს ხელები დაუჭირა და გადაცდილი მოუწყო ბავშვებს ბავშვებს და ხელები ჩამდა ბავშვებიც არის იდეოებში და ყველგანაა მისაწვამი და ანუ უბრალოდ ის ეს მიდგომა ამათ რაღაც არსენალში რაღაც კოლექტიურ გონში არის და საქართველო არის რაღაც მათი გადმოსახედი პატარა უნტერმენშები თქვენ ადამიანების ქვეყანა რომელიც ოღონდ ეგრე აღარ არის ნება ჩვენ ღირსება გვაქვს ჩვენ გადარჩენა გვინდა და რაღაცა ჭიპინივით ესმით ჩვენი ხმათი გადმოსახედი ხო მაგრამ რატო ეხო საქართველოს პრობლემა არ არის სხვაგანაც მე უბრალოდ მინდა გიცხადოთ რომ ჩემი ეს ყველაფერი დაიწყო 11-დან და ძალიან საინტერესო რაღაცას ამბობს ტრამპი რომ მოყვება როცა პრეზიდენტი გახდება 11-ის საიდუმლოებებზე ანონსი აქ მაგარ ამ რაღაცას ამბობს ერთი ის რო ყავს პედოფილი ისა თავი რო ჩამოიხრჩო ჩალე მაგაზე მოყვებიო კენედის კრულობაზე მოყვები და მაგაზე მოყვებიო და როგორ არის ცოცხალი დღემდე არ ვიცი თქოთ ჯერჯერობით ანუ ჩვენ ანუ საზოგადოება დღეს მივისწრაფით ასე ვთქვათ ევროპული ღირებულებებისაკენ აი ეს გასწავა უკვე ჩემი აზრით ანუ და დავა კონკრეტულად ხო და სინამდვილეში თვითონაც ამისკენ რაღაცა გვექაჩებია და გვეუბნებიან რომ თქვენ უნდა იბრძოლოთ ევროპული ღირებულებებისათვის, ოღონდ ეს ევროპული ღირებულები ჯერჯერობით გამოკვეთილად რაც არის ჩანს LGBT პროპაგანდა. კი ბატონო. მეორე აღარ არსებობს რაღაცა ამერიკისადმი მონობა, თვითონ ევროპაში. ეს ევროპა რო დამონებული ხართ, ეს უკვე ცალსახად არის. ჩვენ ხედავთ, ალბათ ეს არის მონობა და მიდრეკილება იმისაკენ, ვისაც მეტი ფული აქვს და ვისაც მეტი რესურსი აქვს, შენ უნდა იყო იმისი მონა, ანუ ისინი აღვიქვავენ ჩვენ როგორც საზოგადოებას, რომელმაც რაღაცა მისწრაფება გამოხატა ევროკავშირისაკენ და ევროკავშირისაკენ ჩვენ იმისათვის რომ თქვათ მეტი ეკონომიკური შემოსავლები ვნახოთ, ყველაფერზე წამსვლელი ხალხი ვართ. ანუ ესე გვიყურებენ, იმიტომ რომ უყურებენ მონობენ ამერიკას. უყურებენ ლომჯარიერს და ვიღაც არასამთავრობო სექტორს ლაპარაკობს. ისინი ყველაფერზე წამსვლელი ხალხია და მას გონიათ რომ ჩვენც ესეთები ვართ. ანუ გასაგები. ანუ ეხა უყურე საქმე რა არის? რაშია? გვიქადაგებენ იმას რომ
ქვეყანაში უნდა არსებობდეს დემოკრატია, აუცილებელი პირობა და კანონის მონღოლეთში რო არის, ხო? ეგეც, ხო? ხო, მონღოლეთის დემოკრატია რო განვითარდა და რაღაც ყატარში და ასე შემდეგ. დააფუძნა დემოკრატია, დემოკრატია და კანონის უზენაესობასთან დაკავშირებით, ხო, გახსოვთ რომ გვესაუბრებიან ხოლმე? ყატარში როგორც არის, ხო? გვესაუბრებიან ხოლმე რაღაც კანონის უზენაესობაზე. მოდი ახლა ავიღოთ ეს ახალი რაღაცა რეზოლუცია და მე მინდა აღნიშნო რომ რაც ესეთი მეტ რეზოლუციას გასცემენ, გამოსცემენ, მიიღებენ, ეს უკეთესი იქნება იმისათვის რომ საზოგადოება უფრო მობილიზებული გახდეს მათ წინააღმდეგ. ანუ ესენი გვაჩვენებენ ჩვენ რომ ერთი ის რომ საქართველოში კანონი და კონსტიტუცია მათ არ აინტერესებთ. ანუ შენ უნდა იყო მათი ყურმოჭრილი მონა, დამთავრებულია შენი კანონი და კონსტიტუცია იმათვის არ არის მისაღები. ხო ხედავთ იმის მაგივრად რომ მაგალითს გვაძლევდნენ როგორ უნდა იქცეოდეს პოლიტიკოსი, როგორ უნდა იქცეოდეს მაგალითად ბუნდესტაგის წევრი, რაღაცა ევროპარლამენტის წევრი ჩამოდიან საქართველოში, რას ბედავენ და რას აკეთებენ, ხო? ანუ დიპლომატიასთან დაკავშირებით, კანონის უზენაესობასთან დაკავშირებით შეურაცხყოფაზე გვაყენებენ. მიდის იმაზე ოპოზიციის აქციაზე. ანუ შეურაცხყოფას გვაყენებენ და ყველაზე მთავარი მოდი ავიღოთ ახლა, კაი, თქვა ჩვენ არაფრად არ მივაჩნივართ და როდესაც ევროპული ერთი სტრუქტურა გვეუბნება რომ გაათავისუფლეთ სააკაშვილი უპირობოდ და იქვე ახლოს ახლოს მაინც არ იყოს კაცო, სხვაგან მაინც იყოს, ამერიკაში რო იყოს კიდე შეიძლება თქვან რომ ინფორმაცია რა გვაქვს. ანუ სასამართლოს აქვს გადაწყვეტილებები მიღებული საპირისპირო. ანუ რას გვეუბნებიან ევროპულ სასამართლოს? ევროპულ სასამართლოს ზეგელაპარაკები. ანუ რას გვეუბნებიან რომ ევროპულმა სასამართლომ კი მიიღო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, სააკაშვილი დამნაშავეა, ფაქტია, ხო ასე არა? არც მის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით არ არსებობს პრობლემები. გადაწყვეტილება ბიზნესში, მან მიიღო გადაწყვეტილება არსებობს ნახლავში არ შევიდა, მაგრამ ის პროცესი რითაც იუსაჯეს იყო კონვენციის შესაბამისი. მან დაადასტურა ქართული სასამართლოების გადაწყვეტილება. მორჩა, ანუ სულ არ არის საჭირო ხა? არ არის. ანალოგიური გამეორო. რა თქმა უნდა. ანუ მათ ხელთ აქვთ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება და არა მარტო ერთი გადაწყვეტილება, ყველა გადაწყვეტილება ამ გადაწყვეტილებებს თავის ჯანმრთელობის გაუარესებასთან დაკავშირებითაც ყველაფერს უარყოფენ და გვეუბნებიან რომ ჩვენ ვართ უზენაესი რაღაცა ევროპარლამენტი. ანუ ამით ეხა ჩაოლებრი მოქალაქეს ჟივარ და ფიქრობ თუ ახამდე მეუბნებოდნენ რომ სასამართლოს გადაწყვეტილება უმთავრესი არის ყო სტრასბურგის სასამართლოს ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილება მარტო ჩვენთვის არა, ევროპელებისთვისაც და ყველასთვის. ამ დროს ევროპარლამენტი გაუნდოდა და გვეუბნება იგნორირები უნდა გაუკეთოთ. აი მას იცი აქვს, აი მითხარი იგნორი უნდა გაუკეთოთ ამ სასამართლოს გადაწყვეტილება და თურმე უნდა დავემორჩილოთ რასაც ჩვენ არ ვიცით ევროპარლამენტი. მერე რასაც იტყვის თურმე აგერ გერმანიაში ბუნდესტაგი, თურმე ვიღაცა მიხაილ როთი. დაჟე გიგაურა მიჩახვალეს. ამასობაში ჩვენ გამოძიების მასალები გვაქვს ევროპელ პენსიონერებთან დაკავშირებით, რა ხდება და ვინ არიან ამის თავში, ასევე გვაქვს ჟურნალისტური გამოძიების მასალები, მაგრამ ოი საოცრებავ თურმე ამერიკაში ჰელსინკის კომისია გამოვიდა და თქვა რომ ევროპელების ევროპელ პენსიონერებს ძარცვავენო ისინიო რა ქვია ქართული ოცნების წარმომადგენლები და ამ თანხებს იყენებენო ოპოზიციის წინააღმდეგო და ეს ხალხი ჰელსინკის კომისიამ თქვაო კაცო რა გამოძიება, რის გამოძიება? ანუ წარმოიდგინოთ საქართველოს ეგ ზუსტად აღაშია საქმე რო არ ჭრის და თავიდან იმიტომ დავიწყე რომ რაც უფრო მეტი ესეთი სისულელე იქნება ჩვეულებრივ რა თქმა უნდა ჩვეულებრივ ადამიანი მიხვდება რომ ესენი ნამდვილად გვატყუებენ, ჩაგრიან, ანუ მათთვის არ არის მთავარი ამოსავალი წერტილი თურმე უილი ყოფილა დემოკრატია. საითაც მე მივისწრაფი, ანუ მე გონია და მჯერა რომ დემოკრატია და მეტი თავისუფლება ევროპაში, კანონის უზენაესობაა ევროპაში. ერთი წუთი აღარა. არა. ადამიანებს წარმოდგენაში ხო ესე იყო რა? ეკონომიკურ სიძლიერესთან ერთად, მთავარი დემოკრატია და კანონის უზენაესობა, ანუ თუ კანონის უზენაესობა არ არსებობს, ამოსავალი წერტილი არის ქვეყნის დემოკრატიულად განვითარებისათვის. თუ ეს არ არსებობს, ჩათვალე რომ არ არსებობს ქვეყანა, სადაც დემოკრატიაზე ილაპარაკებ, იმიტომ რომ ყველაფერი არის ტყუილი. თუ კანონი შენთვის არის და ჩემთვის არ არის, ესე იგი აქ დემოკრატიაზე საუბარი ზედმეტია, ხო? კანდიდატს და ყოფილ პრეზიდენტს ორჯერ, სამჯერ მე მგონი, კაი ორჯერ იყოს. ორჯერ რო ესრი, კინაღამ რომ მოკლავ,
ფეხებს რო კიდევ მაგის დაცვა მე მგონი აგერ ახან ერთხელ მაგრამ შავა უყურე ეგ დემოკრატია გადავიდეთ ჯუნგლების კანონი გადავიდეთ უყურე ეხა თავარზე აი ჩვენებზე გადმოვიდეთ და რატო გონიათ იმ ხალხს რომ თქვა ჩვენ ამას როგორც რაღაც გადავყლაპავთ ანკეზე წამოგებულია ეს რაღაცა რეზოლუცია ანუ მათ ურთიერთობა აქვთ მაგალითად და ლიდერად წარმოუდგენიათ სალომე ზურაბიშვილი. აა სალომე ზურაბიშვილი. ვა, საინტერესოა სალომე ზურაბიშვილი. მართლაცა ვინ არის? ნახეთ ეხლა, აი ნახეთ ეხლა სალომე ზურაბიშვილი. არა, როგორ არ შეიძლება? აი შენ როგორ შეიძლება? შეურაცხადი უნდა იყოს სალომეს რო უყურებ. მიხვდე რომ ეს არის ლიდერი. არა, უყურე. ანუ შეურაცხადობამდე მივდივართ, ანუ მივდივართ იქამდე რომ რასაც ყიდიან საქართველოსი იყიდება. ამიტომ აკეთებენ ამ განცხადებებს და სალომე ზურაბიშვილი არა რაც უფრო აი არჩევნებთან ახლოს მივდივართ რომ ვაყვირდებით საცოდაობა არის ამათი პოლიტიკოსობა პოლიტიკოსები რო ქვიათ ამათაც აი მაგარ შეკეთებს დავსვათ აი დავამთავრო და იმათაც ვინც ჩვენ რეზოლუციებს გვიწეს ესენი არიან ბრიყვები უყურე ძალიან მარტივი მაგალითი ავიღოთ ხო სალომე ზურაბიშვილმა დღეს რაღაცა ცოტა ხნის წინ შეადგინა რაღაცა დოკუმენტი კარტია კარტია ტექნიკურ თავრობასთან დაკავშირებით მე თავიდან მეგონა რომ ეს დოკუმენტი სანამ შედგებოდა იყო რაღაცა ფორმით შეთანხმებული სინამდვილეში აღმოჩნდა რომ ეს დოკუმენტი არავისთან შეთანხმებული არ არის და ეს ხალი თამაშობს უბრალოდ თავისისავე რახან ჩავიდა გერმანიაში და ვიღაცას გააცნო ეს რაღაცა დოკუმენტი იმათაც რაღაცა თავი დაუქნეს ამან თავი წარმოიდგინა ლიდერად ჩამოვიდა და ნაციონალურ მოძრაობას ეუბნება თქვენო არჩევნებში უნდა მოგაგებინოთო და უნდა დაგინიშნოთ პრემიერ მინისტრი მეო ოღონდ ჯერ არ გეტყვითო რა არა ხო უთხრა მე ხომ მიიყვანა კაცო შეკრებაც ხო ანუ თავისთავად გულისხმობს მე მგონი წინასწარ ვისაც არ უნდა გულისხმობდეს ეხლა წარმოიდგინეთ რა დონის ბრიყვი უნდა იყო ნაციონალურ მოძრაობას რომელსაც ყავს მიხეილ სააკაშვილი ეუბნები რომ არჩევნებში გამარჯვება გაგამარჯვებინებ და მე დაგინიშნო პრემიერ მინისტრო ვინც კიდე იყოს რა მნიშვნელობა ეს არის სიბრიყვე მერე თუნდაც ამათი რაღაცა ერთ კარტიაზე ხელმოწერები კიდე ჯანდავას მერე რაღაცა გაერთიანებასთან დაკავშირებით თავისი თავი რო წარმოიდგინა და აღმოჩნდა რომ ვერც გაერთიანა შეკითხვა და ქულებიც ვერ დაიწერეს ხო მინუსებს წავიდნენ პირი შეკითხვა მეგობრო დასავლეთი ანგლოსაქსური დასავლეთი ხო ყოველთვის რითი მოუგო ჩემი აზრით მხოლოდ იმიტომ პრაგმატულები იყვნენ მათი ფილოსოფია პრაგმატულია მათი წმენა პრაგმატული წმენა წმენაში არის დოგმატი რომ დიდარი კაცი ღმერთს უყვარს თავის შრომით გამდიდრებული რაც ქრისტიანობის არს მე მგონი ცოტა ეცინალება მაგრამ მათ ესე გადაწყვეტილებმა ეგრე გადაწყვიტეს მოიგეს იმით რომ ინგლისი იყო კუნძულოვანი ქვეყანა შეიქმნა ფლოტი და მთელი საზღვაო გზებით დაიპყრეს მთელი სამყარო რესურსები ამოქაჩეს და შემდეგ ამას ყველაფერს უძღოდა წინ და საფუძველი იყო პრაგმატულობა ეხა პრაგმატულობა რას ნიშნავს დასავლეთში შევხედავდი მე საქართველოს და ხედავ რომ ქართული ოცნება აკონტროლებს ხელისუფლებას და შევიდოდი მასთან დიალოგში ესე კი არა და მე რა მინდა იმას გავაკეთებინებდი არ მოусმენდი იმას რა უნდა და ვითან ამშროლებდი ანუ ძელკას გავაკეთებდი ალბათ ეს რო არ ხდება რატო არ ხდება შენი აზრით აი რა იმპერიის თვისება ეგრო დედა უტიროს და ეს ძელკები არ უნდა რეკლამა ვნახოთ ხალხო და რეკლამის მერე გავაგზავნოთ